ჩიკი გამომჯდარია, გველოდება. მე არ გელოდებოდი ჯერება, მოსიხარულებო. წავიდა ახლა პატასახში, ცოტა ხანში გადმოვა და მანამდე დაგენახებით, როგორ გამოვიყურე. ჩემი ახალი ჩექმები მეცვია. აი ასე გამოვიყურები. აუ რაღაცნაირია, ძალიან მომწონს. ჩემს ოთახში ცოტა არეულობა. არ ვიცი, ეთყობა დაალაგერე ჩემო და. მოდი ახლა გამოვიცვალოთ, კომფორტულად ჩავიცვათ. გამოვიცვალე მეგობრებო და ახლა მე და დონ პომპომჩიკმა უნდა გავაკეთოთ unboxing-ი. აქ მაქვს ჩამოსული ახალი ნივთები. და ვნახოთ აბარა ჩამომივიდა. ჯერ ახალ ჩექმებს გაჩვენებ. აი შენ კი გენდაცვალე რა კაი თბილებია. რომ მოვედი ეგ მეცვა. მართლა, რატომ არ დაგინახე? თბილებიც არის. შენ ყოყოლა ფეხებს. იდეალური სიგრძეც არის ჩემთვის, და სიმაღლე, ამაზე მაღალი უკვე არ მინდა. და ძალიან კომფორტულია რო გაცვია, ანუ ისე არა ჩვეულებრივ ფეხსაცმელივით. ძალიან კარგი, ძალიან მომეწონა, შიგნიდან თან დათბილულია. ძალიან მომეწონა. ყველა ძალიან გამახარდა. შენ ასეთ თბილი ჩექმები არ გქონდა? არა მაქვს ხო, საერთოდ არ მაქვს. ზოგადად არ მაქვს ჩექმა ნორმალური და ბარემ გამოვწერე. ეხლა აქ დავდოთ ჩვენ ტელეფონი და დავიწყოთ განყუთვა. ხო შემოუტრია. შემოუბრუნდა. ხო. აჰა. ერთ ფეხსაცმელი ქალბატონ ეკაიჩისაც გამოვწერე. აი ეს არის ქალბატონი ეკაიჩივის. აბა ვნახოთ. აუ ნახევა. როგორ უყარს ასია. ასეთ რაღაცები უყარს მართლა კარგია. აუ ნახეთ რა ლამაზია. ფეხები შეიცვალა სულ ლამაზი იქნება. აუ თან ესეც კომფორტული სასიარულო ჩანს ზუსტად დაახლოებით იმ ხელა ქუსლი აქ რაც ჩემსას ცოტა უფრო მაღალი, მაგრამ აი აქ აქვს ეს სიმაღლე და კომფორტულად ექნება ფეხი რა. კი. შიგნიდანაც კარგი ის არის. მოგიწონა? კი. 37 ზომა გამოვუწერე და ეხლა რა თქმა უნდა პაციენტი ყავს. მეორე პაციენტი ელოდება, მესამე პაციენტი ელოდება და ნახეთ. ოდესმე რომ მოიცლის, ჩავუდოთ იქ. ჩააწყვებები და სიურპრიზი. გენაცვალებება. მე მინდოდა რაღაცა ისეთ ესპანურ სტილში. აუ ნახება. კოვბოის ისინია. ზუსაკაჭია. სასაყარლობა. შეკითხა ცალობები. კოვბოი ბუთს მეგობრებო. აუ ნახეთ რა ლამაზია. უსლიც რა ხოხტა. ყავისფერ კაბაზე. შვიდობაში და მოსიხარო. აუ ძალიან ლამაზია. ძალიან. ზუსტად ჩემი ზომა. 29. კი. და ან თეთრ კაბასაც მოუხდება, შავ კაბასაც ქუსლი. მოუხდება. მე პირველად ქუსლი ვჩერე ლამაზი ქუსლი. ესეთი ქუსლები გიყვარს შენ დონჩიკის ფავორიტი ქუსლია, ესეთი ხო ეს აქ ცოტა მსხვილი როა და აქ რო წვრილდება ესეთი ბევრი აქ ესეთი ქუსლები. ძალიან მომეწონა. ნახე როგორი ხარისხია. კარგი. ეს ყველაფერი არის მეგობრებო გამოწერილი შიენიდან და მე მგონი ფასტაკლების კოდიც მაქვს და თუ ვიპოვე აი აქ დაგიწერთ, ეგ ფასტაკლების კოდი გამოიწერეთ გამოწერისას და 15-ან 20%-ს დააკლებს. ძალიან კარგია. ესენი ჩამოუტანე ლალჯეიდას. მე მგონი ზუსტად იგივე აქვს ფეხის ზომა, რაც მე მაქვს და წესით კარგად უნდა გქონდეს. ოღონდ ეს არ არის ყოველდღიურები რა, ხედავთ კიდევაც ქუსლზე რომ ყოველდღიური არის. აქ გამოსასვლელად თუ ჩაიცვამს ხოლმე აი ამ ხორცი. ძალიან მოუხდება ბევრი ლალის. ხო. აი ეგრე კაი დიდია. გინდა ეს ჩაიცვამ? რატო არ შეიცვა გარედან შავჯილეთ? ჩაიცვამ შენ გაჩვენე. ჩავიცე მე შიგნიდან შავ თბილი არის. ერთი არ ჩაგიცლია. და სხვადასხვაზე ვერ მიგვია მომიცე კაი თბილი. მაიკა მაცია შიგნით იცადე ჩავიციო. ეს შეიძლება გახსოვდეთ მე მეცვა ხოლმე. მართლა? კი. მე არ ვიცოდი. ჩემი ნახონია. თუ ჩემეთია მამო აუ. მე გავყარე? მეტია. აუ ნახდი ამერიკელი ბებო ხარ. აუ კაია დონ. კაი ბებო გეიწეს თან. იხმარ ხო? არ ხმარ ამაზე შავჯილეთ შენ. ესეთ ფერები ხო არაც შეხოვდა, მაგრამ მოხდა. შენ აი ფერა ხარი რო ხარ და ეს წვარე თვალები რო გაქვს, შენ გიხდება ესეთ ფერები. წვარე თვალები მაგ ბაბა. აბა რა ფერის თვალები? ამათ ჩაიცვა? თუ ჩემეთე რატომაც არა. აუ ეს უფრო დიდია. მართლა? ხო. ჩაიცვა? ჩიკაგო ბასკეტბოლ ტიმი. გეიწებს კიდევაცა. აჰა, და ამაზედაც და მაგაზედაც. აჰა, ქალბატონო დონ. ეს ჩავომერი და კალბაშო. ვაი, რა საყვარელია.
დინაცვალოს ბომბედ. შიგნიდან აქვს შორტი. მე როის ჩესმე მაგას რომ დაგიდა. ნახეთ რა საყვარლოა. ვიძრა ძალიან მიყვარს მასეთები გოგოძი. დღეს მეც ვიყავ და ვნახე. ეგეთ ძალაბას ტყავია. ეს წვედი მეკდება. ხო ტყავიები, არაფერი არ გეკნება დი. ლალდეიდას ვეთყვი თუ რაღაცა აქ შეიძლება რეზნი გავყაროს და უკეთესად მქონდეს. აუ ძალიან ლამაზია მეგობრებო. კი, ბაბა. შეხედეთ რა ლამაზია. ლამაზი წინა მხდება ეგ. აუ ეს საროჭკავა. ნახე. ამერზე ჩასაცმელი ან თეთრზე ან იმაზე. დიდი ლესა. აუ ნახეთ რა ლამაზია. რაღაც office outfit. შენზე ლამაზი არ არის, მაგრამ შენ მოუხდები მაგ საროჭკას ნამდვილად. ეს საზაფხულო კავაა, ნახე კოპლები. როგორ მიყვარს კოპლებიანები საერთოდ ბაბა. როგორ მოგიხდება. აუ ეს რა ლამაზია, ნახე. ეხლა ზურგი აქ. მაჩვენებებო ხელი მომაკიდია. მაიმე რა საყვარელია. მე მიყვარს ზურგი ვაფრთხო მოგებული. აი შეგიტკეთ ბოლოს ისა აქ ნახე. სარჩული ბაბა. ეს საზაფხულო. ძალიან კარგი. შორტზე ჩასაცმელი ბა, ნახე. აუ ესეც ნახეთ რა ლამაზია. ეს არის მუქწითელი. აქ შეიძლება. მაღლზენა, მაღლიდან ჩასაცმელი ხო ბაბა შორტზე. მართლა იმ ზუსტად ორივე შორტს მოუხდება და განსაკუთრებით ტყავს. ეს ჯინსის შორტებსაც მოუხდება. ეს ცოტა თბილი არის ამ სეზონში. აჩვენე გავწელოთ აბა. აუ ეს დიდია ბაბო. აუ ეს ტოპია მესა. აბა მიდე ტოპი რა ვარი გომახლა. ტოპიო. თუ ხალხობა შეიძლება ძოლები. აი შეხედე მართლს ამასაც. არა ძალიან დიდია თქო თორე ეს გარდები შეტყირა მე რა უნდა წაგათო. ხო ეს სპეციალურად გამოვწერე ცოტა დიდი რა ეგეთი ვიდეო. აუ ესეც ტოპია. ხო. ზოლიანი. ხო. ნამდვილად ეგ ნამდვილად ტოპია. ეს უბრალოდ შავი როლინგია, ყელიანი. და ეს ტანცი მაცური. აბა ეგ რა არის? ესპანური. აი, ამას ესპანური ცეკვის დროს. როგორ მეცილება და რა გაათვისილი. მივდივარ ხოლმე სასტუმროებში, ძალიან მიყვარს ხოლმე იქ ხო ის პატარა შამპუნებს რო გახვედრებენ და პატარა. მაგეების მოპარვა მიყვარს ძალიან. აი მე ნუ ლაპარაკობ, გოგო, აი ქისმის. ეგ შეგეკუთვნის ისედაც. რო გახვედრებენ შეესტომენ. ხო, ბებია. ეს წამომიღო საპონი. ეს არ ვიცი რა არის. ერთი არის დამატენიანებელი, ერთი არის დუშკელი და ერთი არის შამპუნი და მე იმდენი რაოდენობის გამოყენება ვიცი ხოლმე რომ მარტო ერთ დაბანაზე მყოფნის ეს ერთი ცალი რა. ხო და ნუ ერთი დაბანის რაღაცეები წამომიღო. ჩემი სულელე, ვიჟავი. ეგ ბაღლით რაღაცია. ესეც უნდა მომპარო ახლა? ნუ თუ გაათქონდა ხო, ეგ ყველას გაიწერია. ხო, წავედი, სანამ გამატყავა ამ ქალმა და სანამ გამხადა ნასკიც, წავედი მანამდე. ავა, მოდი. კარგად გაქვს. ვაუ. მოგრაკაი. იცი რა. მარტივი სასიარულოა თან. დავისენე. ძალიან მაგარია დეაი. სწავლე. ავა ორივე ჩაიცი. მოგრაკაია. დონჩის მაგრად მოეწონა. ნახე. ზუსტად ამ სეზონის არია. ხო, ჩვენ unboxing-ი გავაკეთეთ. ძალიან საპარლებია კი. როდესაც მივდივართ მეგობრებო პაატასთან 13 სადინოთ. ხვალდილით 11 საათზე გვაქვს ესპანური და დავალება უნდა დავწეროთ. და თან ეს ორი კაბაც მაქვს დღეს unboxing-ი რო გავაკეთეთ. აი არ ჩამიცვამს, მაგრამ აშკარად ვიცი რომ წელზე დიდი მექნება და ლალდეი და გადამიკეთებს. შარვის სტადიონზე იყო და კოკათაშ იჩომაშა ფეგბურჯი. ხო, აბა წაიკითხე. ¿Dónde está María Antonio? María y Antonio. Jo, y Antonio. ხო, მერე. Ellos no están aquí. აჰა. დაიწყო პირველი საათი და ეხლა მოვრჩებით 5 წუთში თან. ვა მეცადინება უშო ძლი. Hello. 1 საათში მაქვს ესპანური. მანამდე უნდა მოვწესრიგ და ვიბანაო და რაღაც რეად მომინდა რომ ცოტა თმა შევიჭრა. ხო და სალონში მისვლა არ მინდა, იმიტომ რომ ვიცი რომ ბევრ შემჭრიან წინა საკუთხარი არ დამოკლ მეთქი სიგრძე, მაგრამ დამიმოკლეს და წამოდით აბა მე თვითონ იქნებ რამე ვქნა.
ამინდი გვაქვს იდეალური სოფელში. უიფათ ამერიკას. ჩემი რჩევა იქნება, რომ არ გაიმეოროთ მეგობრებო. რაც არ უნდა გავაკეთო. მოურჩი მეგობრებო, აი სულ ეს არის რაც მოვიჭერი, იმიტომ რომ ძირითადად მინდოდა ცოტა ფორმის შესწორება და ეხლა დავიფან, გამოვიბრანჭები და ვნახოთ. მოვედი მეგობრებო პაატასთან, დედა ჩემის მანქანის გადმოვედი, იმიტომ რომ გასარეცხი ყავს და ხო არასდროს დრო არ აქვს და ჩვენ გვთხოვა რომ გამირეცხეთო. ამიტომ ეხლა ჯერ ონლაინ გაწყვეტილი გვექნება ესპანურის და მერე წავალთ მანქანის გასარეცხად. დასრულდა ჩვენი გაკვეთილი, ჭამეთ, გემრიელად და ეხლა მივდივართ მაღაზიაში უნდა ჩავიდეთ და თან ბუფსი კი რამდენი ხანია მეუბნება რომ მაგას უყვარს რაღაცა ხო იცით რძიანი ყავები როა ესე ოთხკუთხედ შეფუთვაში. ეგენი უყვარს ძალიან და ეგენი უნდა ვუყიდო. თან მანქანა არის გასარეცხი, დედაჩემის მანქანით ვარ და უნდა გავურეცხოთ მე და პაატამ. გახსოვთ ეს? სალამაზია. უნახთ რა ლამაზია. აი ეს ყავა მეგობრებო, ეს ყავა უყვარს. ხო და ვუყიდე, ხა არ ვიცი რამდენი ავიღე, მაგრამ წესით შემდეგ ჩამოსვლამდე და კიდე იმის იქითაც ეყოფა. ჩემი თმის ჩვენება გამავიწყდა და აბა ნახეთ. აი ესენი დავამოყდე. იმიტომ რომ ვარჯიშის დროს აწეული მაქვს ხოლმე თმა და ესენი ძალიან გრძელი არ მინდოდა, ამიტომ აი ესენი დავამოყდე. აქეთაც და დანარჩენი არ ვიცი რამდენად ჩანს. მე რა თქმა უნდა სალონი მერგო, აქ არის ტილო, ეს უნდა გამოვიყენო და დავიწყოთ. წყოთ საჭით. ეხა ხო იცოდით, რასაც მოვიპარავდი. აღიარეთ რომ იცოდით. ნახეთ როგორ დამწიფებულა წინაზე, ესეთი მწიფე არ იყო. ნიამ, მანქანა გაწყრიალებულია, წავედით სახლში. არ მეყვარს მანქანის გარეცხვა, ძალიან დიდ ხანს უნდებით ხო. იმიტომ რომ პატარეთ ხავს ძალიან დეტალურად. აბა ის თეთრი ზედა რომ მოგეცი გუშინ მეო მაგას ჩავიცვამ ხოლმე. მე ცოტა მაშინ ვიწრო მქონდა. ის უნდა გავაკეთო და ყელი კიდე აქ არა. აი, მას გავაკეთე. იგი შეიძლება უხოდო. ნიამ. და ბისკვიტს მიეთრავს. ეხლა უნდა გადავიღო ვიდეო Instagram-ისთვის, სადაც ჩავიცვამ ამ ჩემს ახალ ტანსაცმელს და მე rilsis სახით ავტვირთო. აი, აქ მაქვს ეს ტანსაცმელი, აქ მაგარი მირეულობა მაქვს, რომლის დაალგებაც ძალიან მეზარება. აი, აქ რო დავდო შტატივი, უკან ამას მივალაგებ და მე მგონი კარგი განათებაც იქნება, იმიტომ რომ პირდაპირ აქედან შემოდის დღის სინათლე. ესე იგი, ძალიან ბევრი დრო დაჭირდა ამ ერთი შეხედვით პატარა ვიდეოს გადაღებას, იმიტომ რომ სხვადასხვა ფეხსაცმელები ჩავიცვი, სხვადასხვანაირად გავიკეთე თმა და მოკლედ 1000 რაღაცა გავაკეთე და ეხლა გამოვჩი და უკვე მოსაღამოვდა. ამ ვიდეოს დავამუშავებ, დავდებ ჩემს Instagram-ზე და აუცილებლად ნახეთ და იცით როგორ დამიკომენტარეთ? თეთრი და ყვითელი გული დამიკომენტარეთ. აი, ერთი თეთრი გული და ერთი ყვითელი გული გვერდი და მაგით მივხვდები, რომ თქვენ უყურეთ ჩემი ვლოგი და ამ ვლოგიდან გადმოხვედით Instagram-ზე. დასრულდა უკვე მეგობრებო ჩვენი ვლოგი და შეამჩნევთ ალბათ, რომ ძალიან პატარა ვიდეოები გამოდის. და ვერც ვერაფერს ვერ ვაკეთებ ხოლმე. და საერთოდ მე ზამთარში არ მეყვარს ვლოგების გადაღება, იმიტომ რომ გარეთ რო ვერ ვარ ხოლმე ხშირად და რაღაცა დიდეთ არ მეყვარს, მაგრამ თქვენ მაინც წერთ ხოლმე კომენტარებში, რომ ცარაფერი მოხდეს, მაინც გადაიღებ ვლოგებიო და აჰა, ვიღებ. მაგრამ არ მგონია რომ საინტერესო საყურებელი იყოს. თუმცა მაინც გადავიღებ. მადლობა რომ მიყურეთ. თუ არ ხართ ჩემი გამომწერი, აუცილებლად გამოიწერეთ არხი და მომავალ ვლოგამდე.